Ay un tene chia chafu, pida pere tere chi boksesa. Da midaro shero tu ne chafu, shen chana tsevi nida da. Da khats mo asun da shen nida da ayla para kamo da miyam. Da ara ne dagir mi yapko ne, akhar mu idam. Da akhar bit khada tanes video tsu bagas mi yap da, es video. Da chun gizi atutat, ayra sandu sandu da rogo li khutze bagas. Bu da genocidia, marta ez da, minat gure ben ez anpala bit. Saçın olsa bir bit. Ayt bırak video kumaş çalta kumayı bolut utebi sandroz bolut utebi koysa. Lokacias aplikacijas gadmoceris gareshe ver daafiksirebt. Gismet ra problema gaqt? Mtkharit. O aro upravt ro daafiksirot saidanats rekav. Ar vichit batono saidan rekat, ver daafiksirebt. Ik movlenta mashin ki batono le romoidovit mere mipovit mashin. Batono? Ano romoidovit mere mipovit. Evitoti tu sheizleba ra tu raime problema gaqt, kvitkharit. Araferi upravo tavis moglas vapirev ager. Ager saat, unda mitkhrat, ase ver movdebit, tven aplikatsia ar gaqt. Dakhmareba tu gjirdeba, tken tavad unda gvitkhrat, batono sad mogakitkhot. Ara, ubralo tavis chamokhchobas vapirev, ai zustat am tsams. Asakebia. Mere ru ar daitskhon zebna da isa daafiksire zari saidanas davreki. Ver davafiksirebt, ar gvifiksirdeba batono, sheuzlebelia aghnishnuli, rasats tken itkhobt. Anu magas შინაგანსაკუთრებულ სამინისტროს მე იმას ვიცოდი. ყველაფერს ადგენი და ამას დაადგენა. ნახვის მადლობა და ჩემ გვამს. როცა იპოვნით გადაიჭი ჩემ ოჯახს უბრალოდ თავს ვიკლავ აზარტული თამაშები. ფინანდოს თქვენი ოჯახი ბატონო ჩვენ ხომ ეს არ ვიცით თუ რაღაცას აფიქსირებთ გადმოგვეცით ინფორმაცია. ხო ანუ გიფიქსირეთ რომ ჩემ ხედავს როცა იპოვნით თქვენი სახელი გვარი მითხარით. Zamişlova garqet şimdi. Miagnet telefonis antenebis mixetit. Madloba nakhondis sanu sakartvelos adatu tamashebi yertebis video ra uakhodatsa da. Ay es window da ogesmina da es aramdgina ay amas qolapis. Qola televiziya blokavs sarsonts. აი ამას ბლოკავთ და ესეთ შეხება ჩვენ სასუბრებს გავს ყოველდღიურად ზაიმ ყველაფერთან და წარმოგიდგენთ ახლა ამას რომ მოისმის ის ვისაც ეს პროკობეთი ეკუთვნის აჭარაბეთი ეკუთვნის ეს კაზინოები ეკუთვნით ამათ აი ეს და ვინც ამას ავრცელებს და ვინც ამაში მეરે ფულს იღებთ მეરે და ვინც ამე და ეს ფულები მეરે თქვენ სახში მიდავთ და თქვენ სულში საჭიროთ მეરે ამ ფულებს და თქვენ კაცები გონია თავი და ადამიანები გონია თავი და ის ნებისმიერი ადამიანი ვინც ამას ხელს უწყობს და აი ამ ადამიანს შვილის ყოლები რო ხარ და ეგეთ ადამიანს რო ხოცავ და ესეთ შვილებს რო ყავთ ესეთ ბიჭებს რო ყავთ სანდროსნაირი ბიჭებს რო ყავთ და მერე თქვენ მერე ადამიანი და ვიღაცას მერე სუფრაზე დაჯდებით მერე სუფრაზე დაჯდებით და საქართველოს აბრეძელო სიტყვით ადამიანობის აბრეძელო სიტყვით კაცობაზე ილაპარაკებთ მე გეკნებათ რაღაცა ღირსებაზე ისაუბროთ მერე აი მასე გქონდა საქმე და ამიტომაც გული მткиვა. ვიცი რომ ეს ძალიან დიდ ძალას უპირისპირდებით, როცა მასაურთ, მაგრამ ეშმაკისაც გიპირისპირდებოდა ყოველთვის და თქვენ ყველანი, ვინც აი ამ ეს სახლები გაქვთ, თქვენ ახართ ეშმაკის
სახლები და ეშმაკის სახლები გეკუთვნით თქვენ. და ეშმაკის მსახურები ხარ, როგორც ეკლესია არის ღვთის სახლი, ესე ნებისმიერი კაზინო, ნებისმიერი სახლი არის ეშმაკის სახლი. ადამიანები, რომლებიც იქ შედიან, ეშმაკის სახლში შედიან და ეშმაკს უკეთებენ შესაწირს. ეშმაკს წირავენ თახაზე და ეშმაკს ემსახურებენ ამ ყველაფერს. Da mi da ez telma erma gaigos, mi da ez ola mitzot, ez o ay teli eri daviraz bu, tam kalitoru. Adam ay romeriz damuk idebul ya, maz zaliyan uçiz, ay mausmine, tzandros, zaliyan uçiz hakinan gamuzo, zaliyan artuli ya, zaliyan zneli ya. Ay çoğun ez girguli, artet kwek anas yararis, ez artson keçi, Azerbaycan, şah Türk keçi. Da ola peri, şey mokare çoğun ta, nintoru çoğun eri ganad gulde, ez eseni, çoğun zek arge beye, çoğun zek çukuyane beye, tabi ente, akhal gazobiz, ganad gure bağırında, tıkoru. როჩა მოვიდეს თურქეთიდან ადამიანი შეიძლება გზაში გადაიფიქროს იმ თურქმა მოთამაშემ აზერბაიჯანმა გადაიფიქროს და შეიძლება მე აღარ შემოვიდეს აღარ დახარჯოს ის ფული და ჩვენ წარმოვიდგინე იმიტომ რომ ქვეყანას თურმე ბიუჯეტი დიდი აქვს სახელმწიფო სამისგან ამაზე მივდივარ და ერთი ადამიანის სიკვდილის კი ჩვენთვის არის დიდი რაღაც ერთი ადამიანის სულის დაღუპვა ადამიანი რომელიც თვითკოლობამდე მიიყვანეთ აი თქვენ მამ დამოკიდებული ზუსტად იმის გამო რომ რეკლამი მიდიოდა მას და რეკლამები იყო ყველგან გამოკრული ოდნავ ესაც აგერ ავტობუსმა გაიარა რომელზეც ისევ ეს რეკლამა იყო და აგერ სტადიონი წარმოდგენეს ბათუმის სტადიონი გადაეცხა და მაჭარებს რომელიც არის ყველების წარმოდგენა მიეცი და 7 წელი მისი რეკლამა უნდა იყოს 5 წელი რომ ფული აიღეთ ამ ყველაფერში აი თემი ამ ყველაფერზე საუბრო ჩვენ და ჩვენ არ გავჩერდები ჩვენ ამ პარაკლისებს დავიწყებთ რომ ლოცვა ჩვენ სხვა რამე არ შეგვიძლია უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია ლოცვა და სიტყვის მიწვენა ადამიანთა ჩვენ მარტო გვაქვს სიტყვა ესაა ჩვენი იარაღი და ყველანაირი ცოდვას, ყველანაირი ცოდვის გადაგებას ეკლესია უკვე პირდაპირ დაუპირისპირდება. არ მოგეცემათ იმის საშუალება არ აცხადოს, რომ ჩვენ როდესმე თქვენ მოგცეთ იმის უფლება, რომ ესე ადამიანების სულები წარგვიწმნოთ. ესე ადამიანების სულები გაგვინადგუროთ. მოიხსენოთ, რომ ახლა დავუსვათ ყველა.